Kalagurjani საჯარო სკოლებში პირველ კლასელთა რაოდენობა გაიზარდა, ზოგიერთ სოფელში კი პირიქით შემცირდა. ერთ-ერთია კალაურის სკოლა, სადაც 2000 მაცხოვრებელია და წელს პირველ კლასში მხოლოდ 13 მოსწავლე დარეგისტრირდა. ეს ციფრი გასულ წლებთან შედარებით შემცირებულია, რას უკავშირებენ კალაურელები ბავშვთა რაოდენობის კლებას და რა გამოსავალზე საუბრობენ ჩვენი სიუჟეტი. Ელს გურჯაანის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლებში 625 პირველ კლასელი მივიდა. ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ქალაქის პირველ საჯარო სკოლაშია, სადაც სამი პირველი კლასი გაიხსნა. სამეულშია მეორე და მეოთხე სკოლებიც. განსხვავებული მდგომარეობაა სოფლებში. პირველ კლასელთა ყველაზე ნაკლები რაოდენობა დემოკაჭრეთის, ჩალაუბნისა და მუკუზნის საჯარო სკოლებშია. შეეხება სოფლის სკოლებს, ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ჰქონდა. კარდენახის საჯარო სკოლაში ეს იყო 43 პირველი კლასელი გახლავთ, ჩუმნაღის საჯარო სკოლაში 40 პირველი კლასელი გახლავთ და ველისციხის საჯარო სკოლაში 35 პირველი კლასელი მივიდა წელს პირველად საჯარო სკოლაში. ყველაზე ნაკლები მაჩვენებელი ტრადიციულად არის იმ სოფლებში, სადაც მოსწავლეთა რიცხოვნობა, აი დღემდე იყო 100 ბავშვამდე. წინა გასულ წელს აი ამ სკოლებში 100 და მოსწავლეთა რიცხოვნობა, თუმცა ჯერ ისევ დაბალია იქ მაჩვენებელი, ეს არის შედარებით თავისი მოცულობით პატარა დასახლება, პატარა თემი. პირველ კლასელთა რაოდენობა შემცირებულია სოფელ კალაურის საჯარო სკოლაში, სადაც მხოლოდ 13 ბავშვი დარეგისტრირდა. დირექტორია სოფელ კალაურის საჯარო სკოლაში, სადაც მხოლოდ 13 ბავშვი დარეგისტრირდა. დირექტორის ეთერ ქევხიშვილის განმარტებით რაოდენობა სხვა წლებთან შედარებით ნაკლებია. შედარებით ნაკლები კონტინგენტია, ჩვენი სკოლისთვის დამახასიათებელი უფრო მეტი მოსწავლეები ყავს. შარშან ყავდა 21 მოსწავლე, გასულ კიდევ უფრო შარშან წინ 24 მოსწავლე და რა ვიცი, წელს ჩვენც არ ველოდით, თუმცა მოვიძიეთ ინფორმაცია და უნდა მოსულიყო 16 მოსწავლე პირველ კლასში, მაგრამ საცხოვრებლად ოჯახი გადავიდა თბილისში და თავისთავად ვერ მოიყვანეს მოსწავლეები და ცოტა დემოგრაფიული პრობლემაც არის და ამ დემოგრაფიულმა პრობლემამაც განახორციელა აი ასეთი მცირე კონტინგენტი ჩვენ სკოლაში. სოფელ კალაურში 2000-მდე ადამიანი ცხოვრობს. როგორც მოსახლეობა ამბობს, სოციალური პირობების გამო ახალგაზრდობა სოფლიდან მიდის. გარდა ამისა, ოჯახებიც იშვიათად იქმნება, რაც დემოგრაფიულ მდგომარეობაზე უარყოფითად აისახება. ხალხი გაჭირვებაშია და ვერა ქორწილდებიან ახალგაზრდები, საჭმლი ფული არა, ქალი რომ აიყვანო, ხო უნდა აჭამოი. აბა ეგ არის, სხვა რა არის. საშუალება არა აქვს. კარგი, დაქორწილა ოჯახი, შეკვნა, რითუ შეინახოს. თავი ძლივთის ახალგაზრდობა. დიდია, იმიტომ რომ აქ ვერ ინახავენ ოჯახს, აბა. უწის ხალხს საერთოდ, ძალიან უწის ცხოვრება. ეხლა ზოგს რო ბევრი აქვს, ზოგს ცოტა აქვს და გაქცეულები არიან, ზოგი წასულია, ზოგი საზღვარგარეთ, ზოგი თბილისში. აღარავის აღარ უნდა სოფელში ცხოვრება, უკვე ძნელია. კალაურში ფიქრობენ, რომ სახელმწიფო